¡Ay, cariño!
Andre! Ahí está, ahí está.
Sorry,
Ochak!
გამაგებინე რა რა ეს მაყალი ძალიან უბრძოდები რა ძალიან უბრძოდები არაფერი არ გობრძოდები ეს როგორც ხოლონდე შეგიძლია ყველაზე კარგად აკეთო რაღაცა და შეშინება გამოდი ოო ეგ იმ ამბუდი ეწოდე წამოიღო რა თუა ატო უხო ეგრე უფრო უაზრობა რა ატო შენ საბოლოო Naturi! Y como Jordi! ¡Aquí está David! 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 ¡Aquí Bralat, gashale, khaduri, autoven. Ua, sheba gabisha. Gabisha. Bruno! ¡Ico! ¡Narat! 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 La tomiga que es butián, tauida no me echan su haga de escotile para morir. Genial, Gilisa, facete. Y ni de Ucanda y Giodra. Yo, Jarimo. Utro Ucanica, Utro Ucanica. Solo de Nicaragua. Saba. ¡Va
მანდ არ მოაბრუნო. ყველამდე გაბის ეს. ანა, მოგრამი ახალ. გაიშალე, კაიდან. მეტია. ოკა. გაიშალე, კოკა, გაიშალე მან. ადური. ედვეტია უკვე განაცემაზე იფიქრე აქვს. მიდიდე სადისნები, ზურგს უკან ეფარები მაგრამ. ადი მაგლა, აიწიე ნინიძე მაგლა. აიწიე ნინიძე მაგლა. Thank you.
Alemán. O
გადაიდა. ბოლომდე. ანა არ შეხებია ეხა, რას უშტე, არ გამაგიჟო. გაუტი. დინესტება. მოდუა. ბეჭვა, ამბე. მოირგინე ბე. ბეჭვა, მოირგინე 1 საათია ტრიალის. ე, დარისა. ხანდა ჩელიო. მიდი, მიდი. Ataca, ataca. Ataca, ataca.
გადაცემა ნანად გამო გამო დოდი ასვით ასვით რა მარტო სამი კაცი აძის ზე ბეჭო პირველი დაიხი უკვე ბეჭოა კაცია ნანად მარტო დაბადუდი ეცვა დაი ვიდო ადრიალდები ზურგის გაგი გამო დაუგე ეს არის აშა მოიწვი აშა ხალე დაული და ისე რაღაც შემოიწი კი ბიჭი ხარ? ნახე ბეჟდულობის ადგილს. ფიფო, ხოდი. აგარ არის ბუთი. ფიფო გამ. ეს ვაფშე ამფეთნათ არ არის ეს. ხოდი გაში. ფიფო, მეორე. შეცვალე მხარე. აი ესე. გაძრინე. იგე რა შვილო ერთი ბურთი შეკიდე რა. აბა შე და ავე. გაშა. არა, ვიდი ბოლო. ნინი. ნინი გონდა ეგ ბურთი რა. ბავშვო, ცოტა გამოიწიეთ. შეცვალე მხარე. ბიჭო, ხარ შეცვლა და აბაბანო კი არ არის. მეცი მაყათანგან და მაყათანგან შეიძლება. მაყა. აბა, ამოიღე ხმალო, მოგწეს გადაცემა. შენ თვითონ უნდა გინდოდეს ეს.
იყო. აი ესე. აბა, უნდა გააძვინო დაბალი მან. ცენტრალური მცველი ხარ. მოდი მუშტერიც უფრო მოდი თავი. ხოვე.
ხატო რა გაშვიში ხო ყველაფერი მანდო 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 გოლ ასა Ale nechcete sa zmluviť?